გასუფთავების კვირეულს, რომელიც 15, 16, 17 სექტემბერს ტარდება, ქუთაისით შეუერთდა. ქალაქის მერიის ორგანიზებით გასუფთავების აქცია მოეწყო და მუხნარის ტყე-პარკი ნარჩენებისგან გაიწმინდა. აქციაში ქუთაისის მერიის წარმომადგენლებთან ერთად ქალაქის საკრებულოს თანამშრომლებიც ჩაერთვნენ. მათ მსგავსი აქციების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. გასუფთავების აქცია ტარდება მსოფლიოში 15, 16, 17 სექტემბერს, მათ შორის საქართველოში და კერძოდ იმერეთის მუნიციპალიტეტში. ჩართულია ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერია, რომლის მთავარი ლოზუნგია ერთად ვიზრუნოთ ბუნებაზე, გარემოს დაცვაზე. და ვფიქრობ, რომ თითოეული ადამიანის პასუხისმგებლობა არის, რომ არ დავანაგვიანოთ ბუნება, მოვეკიდოთ ამას გულისყურით და რა თქმა უნდა, ეს უნდა ბუნების დასუფთავება, ბუნებისადმი სიყვარული და უდიდესი პასუხისმგებლობა, რომ არ დანაგვიანდეს ბუნების ნაწილი, ეს ბავშვებიდანვე უნდა ჩაუნერგოთ ჩვენს ახალგაზრდებს. ასეთი აქციები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ესენი ეს ღონისძიებები მოქალაქეთა ჩართულობას და მოქალაქეთა გააქტიურებას უწყობს ხელს და რაც მეტი ადამიანი ჩაერთვება ასეთ აქციაში, მით მეტი იქნება შეგნება იმისი, რომ ნაკლებად დააბინძურონ და ნაკლებად დაანაგვიანონ ქალაქი. ჩვენ ფიქრობთ, რომ ძალიან ბევრი გვაქვს ასაკეთებელი იმისთვის, რომ ქალაქში იყოს მეტი სისუფთავე. მოქალაქეები მოყავს ფედერალობაში და არა ვიცამ საქმეზე ზრუნავს. იმისათვის, რომ დაფასდეს მათი საქმიანობა, დაფასდეს მათი შრომა. მოუაროთ ჩვენს ქვეყანას, მივხედოთ და ეს ჩვენ შთამომავლობას აადგებდა უფრო მეტად.